მოგესალმებით, ძვირფასო ტელემაყურებლებო, თქვენ უყურებთ გადაცემას „საღვთისმეტყველო საუბრებს“. მე გახლავართ წამყვანი თემურ ბუაძე. ჩვენი დღევანდელი საუბრის თემა სექტებია. ბევრ თქვენთაგანს მოეხსენება, რომ სექტები გულისხმობს არა მარტო დოქტრინალურ შეცდომას, არა მარტო იმას, რომ ისინი არ ეკუთვნიან ეკლესიის იერარქიულ სხეულს, არამედ განკუთვნილად ძალიან მნიშვნელოვანი საინტერესო ფენომენია, როგორც ფსიქოლოგიური, ასე სოციოლოგიური თვალსაზრისით. აი, ჩვენ ამ საკითხებზე გვინდა ყურადღება გავამახვილოთ. და ჩვენთან სასაუბროთ, ამ თემაზე სასაუბროთ მოვიწვიეთ თბილისის სემინარისა და აკადემიის ლექტორი, სექტოლოგი მამა იაკობ ჩიჩილიძე. მამა, დიდი მადლობა, რომ მოგწონდით ჩვენთან. მადლობთ მოწვევისთვის. ამაო, ალბათ უპრიანი იქნება ჩვენი საუბარი, დავიწყოთ, ჯერ გავარკვიოთ უბრალოდ ტერმინოლოგიურ დონეზე. რას გულისხმობს, როგორ რელიგიურ ჯგუფებს გულისხმობს სექტანტობა? ანუ ყველა, თქვათ, ადამიანი, რომელსაც არასწორი დოქტრინალური სწავლება აქვს და ეკლესიას არ ეკუთვნის, მაშინვე არ ხდება სექტანტი. აი, განასხვავებენ მაგათ ერეტიკოს, სექტანტს, განასხვავებენ სხვა ქრისტიანულ კონფესიებს. რომელია აი ზუსტად, რომელ ჯგუფს შეიძლება უწოდოთ სექტანტი და რა ფაქტორები ხდის ადამიანს სექტანტად? ცოტა შორიდან დავიწყებ, ვიტყვით, რომ რელიგიები არსებობს, რელიგიები, მათ შორის არის ჭეშმარიტი რელიგია, ქრისტიანული მოძღვრება. ქრისტიანულ რელიგიაში არსებობენ კონფესიები, მათ შორის არის ჭეშმარიტი კონფესია და ჭეშმარიტი რელიგია, მართლმადიდებლობა. დანარჩენი კონფესიები, ქრისტიანული, ეგრეთ წოდებული ქრისტიანული კონფესიები, ეკლესიისთვის, მართლმადიდებლობისთვის არის ერესები. და უკვე ამ კონფესიებიდან გამოსული ჯგუფები, სექტანტები. აი, არსებობს სხვა რაღაც სხვა კრიტერიუმი, რომ ვთქვათ, რომ აი ეს არის სხვა კალვინიზმი, აი კონფესია, ვთქვათ პროტესტანტიზმი და აი მათგან გამავალი სექტა. ისტორიულად რომ ვთქვათ, ერესები, კონფესიები, ეს არის პროტესტანტობის ჩათვლით, მე-17 საუკუნის ჩათვლით და შემდგომ მოდიან უკვე სექტები. ხოლო ღვთისმეტყველურად რომ განსაზღვროთ, სექტა არის ის რელიგიური ორგანიზაცია, რომელიც არ იმყოფება მართლმადიდებლო ეკლესიასთან ერთობაში, თავის სარწმუნოებრივი სწავლომოძღვრების გადმოცემისას ეფუძნება ბიბლიის არამართებულ განმარტებებს და აგრეთვე დამოუკიდებელ საკუთარ წმინდა წერილებს და მთავარი ნიშანი, ეს მესამე ნიშანი ის არის, რომ ძირეულად უარყოფს მთლიანად სამოციქულო გადმოცემას. განსხვავებით მათგან, ერესები უარყოფენ რამოდენიმე დოგმატს, ამახინჯებენ დოგმატს, მაგრამ ძირეულად არ უარყოფენ. ესენი მთლიანად სამოციქულო გადმოცემას. ესე იგი, აი ერეტიკოსი შეიძლება ყველა იცავდეს, თქვა, აი გადმოცემას და ეკლესიის სხეულს არ უარყოფდეს მთლიანად. ერეტიკოსები ეს არის, რომ შეიძლება სექტატი უარყოფს ამას. და სექტატები მოიაზრება ყოველთვის, მოიაზრება წმინდა წერილთან დაკავშირებით, მაგრამ სხვა რელიგიაში არ ეძახის ქრისტიანობა სექტანტებს, ხო ესე? სხვა რელიგიური სექტები არსებობენ და ჩვენ მათ უმატებთ განსაზღვრებას, მაგალითად ინდუიზმის, კრიშნაიზმი, როგორც ინდუისტური სექტა, ვახაბიტების მუსულმანური სექტა, ან აიუმსენიკუ ძენ ბუდისტური სექტა. ანუ იქ უმატებთ ჩვენ, რომელი რელიგიიდან არიან გამოსული და რა შეეხება ქრისტიანობაში არსებულ სექტატებს, იქ პირდაპირ ვამბობთ, მაგალითად რასელისტების სექტა, ადვენტისტების სექტა, პირდაპირ ვამბობთ რელიგიური მიმართულების დამატების გარეშე, იმიტომ რომ ესენი საკუთრივ სექტა მაინც ეხება იმათ, ვისაც პრეტენზია აქვს, რომ ეკლესია არის. და სინამდვილეში ძირეულად უარყოფს თელ სამოციქულო გადმოცემას და მათი სწავლა-მოძღვრება დაფუძნებულია სუფთა ადამიანურ მოსაზრებებზე, ბიბლიის თვითნებურ განმარტებებზე. ამა, აი სექტანტები ძალიან ბევრია, იმიტომ ძალიან ეს ამ სექტანტებს ახასიათებს, ძალიან ადვილად წარმოიშვებიან ერთმანეთს გამოეყოფიან, აი სულცერ რაღაც დოგმატური ნიუანსი და უკვე ცალკე ჯგუფებად ყალიბდებიან. მიუხედავად ამისა, თუ არსებობს რაღაც აი ზოგადი კლასიფიკაცია, რომელიც აი რაღაც ოჯახებად ყოფდეს აი ამ სექტანტებს, არის ესეთი? ეკლესიასთან მიმართებით, ეკლესიის სწავლა-მოძღვრებასთან მიმართებიდან გამომდინარე არსებობს ესეთი კლასიფიკაცია სექტოლოგიურ სახელმძღვანელოებში. კერძოდ, რადგანაც მთავარი ესეთი ეს საკითხი, რომელშიც ისინი უპირისპირდებიან ეკლესიას, ეს არის სარწმუნოებრივი სწავლა-მოძღვრების წყაროების და მათი გაგების საკითხი. აი ამ საკითხებიდან გამომდინარე სექტები კლასიფიცირდებიან. ეს დოქტრინალური ასპექტით, ხოლო თუ დოქტრინალური ასპექტით ჯერ აქედან დავასახელოთ, იმიტომ რომ სხვადასხვა კუთხით შეიძლება ეს კლასიფიკაცია მოხდეს. ეს არის ისინი ყველა სექტანტი ამბობს, რომ მეორე-მეოთხე საუკუნისთვის აღარ არსებობდა ქრისტეს ეკლესია, მოციქულთა საქმე ასე უხეშად ამბობენ, ჩაიფარცხა.
და სადღაც მე-17 მე-18 საუკუნემდე და მე-19 საუკუნემდე ეს არ არსებობდა, როცა მე მათმა წინამძღვრებმა თვითონ აღადგინეს ეკლესია და შესაბამისად მათ უწევთ პრობლემა, უდგებათ პრობლემა, როგორ რას დაეფუძნონ თავიანთი სარწმუნებლის სწავლა მოძღვრებისას და მერე როგორ განმარტონ ეს ის რასაც ისინი დაეფუძნებიან და ვერ ნახულობენ მართებულ პასუხს. ზოგი ძველახთმას უპირატესობას ანიჭებს ახალახთმასთან შედარებით, ზოგი ახალახთმას ანიჭებს უპირატესობას ძველახთმასთან შედარებით და შემდეგ განმარტებათ ზოგი რაციონალურად მარტავს, ზოგი ფსევდომისტიკური განმარტებებით მარტავს ამ წმინდა წერილს და ამის მიხედვით იყოფიან ეგ ეწოდებული ძველახთმის ბიბლიურ სექტებს უწოდებენ, უფრო მეტ ძველახთმას ანიჭებენ უპირატესობას. ადვენტისტები, რასელისტები მაგალითად, უწოდებ არც და არსებობენ სექტები, რომელსაც აქვს თავიანთი დამატებითი წმინდა წერილები. მაგალითად, მორმონები, რომელსაც თავიანთი დამატებითი წმინდა წერილები აქვს. ამა უკაცოდ ერთ კითხა. აი თქვათ, გნოსტიკოსები. გნოსტიკოსებთან არ ეხმარება, როგორც თქვენ თქვით, რომ აი პროტესტანტებისგან გამოსულ ჯგუფებს ეძახიან ერესეს, მაგრამ სექტებს ხო შეიძლება და თქვენ გნოსტიკოსებისთვის გეწოდებინა სექტა. პრინციპში ყველა კრიტერიუმები აქვს. მოდით ასე ვთქვათ, ისტორიულად ეკლესიაში ყოველთვის გამოიყენებოდა ტერმინი ერესი. და ვინც ადრეც უარყოფდა ძირეულად სამოციქულო გადმოცემას, იმათაც ერეტიკოსებს. საკრალურ ცხოვრებას უარყოფენ გნოსტიკოსები ეკლესიაში. გნოსტიკოსებსაც ერეტიკოსებს უწოდებდნენ. მოგვიანო საუკუნეებში ეკლესიაში შემოდის ეს ტერმინი, ლათინური ტერმინია, სინონიმია ბერძნული ერესისა და ამ ერესის ტერმინის გამოყენება, ეს სექტის უკაცრავად სექტის ტერმინი, სექტის გამოყენება დაწესდა როგორც ასევე ძველი სექტანტების მიმართ, როგორც იყვნენ გნოსტიკოსები, რომლებიც ასევე ძირეულად უარყოფდნენ სამოციქულო გადმოცემას, ცდილობდნენ რაღაც წარმართული ფილოსოფიური შეხედულებები შეერთებინათ ქრისტიანულ მოძღვრებასთან და ამის ნაზავი წარმოექვნათ და ამიტომ ეს კი შეიძლება იქაც გამოიყენოთ, მაგრამ ერესი გამოიყენებოდა ძველად მათ მიმართ. ერესი, ერეტიკოსი და შემდგომ მე-17 საუკუნისთვის მოხდა ერეს ტერმინ ერესისა და ტერმინ სექტის განსხვავება. რათა მომხდარიყო მაინც უფრო გამოკვეთა ეს სიღრმისეულ დაცემასა და უფრო შედარებით უფრო ნაკლებ დაცემაში, მათ მქონდა ეს დაცემა დაღუპვაში, ერეტიკოსი დაღუპვაშია და სექტანტის, მაგრამ ის უფრო სიღრმისეულ დაღუპვაში გადის, სიღრმისეულ განდგომილობაში. აი მაგალითის გასაგები რო იყოს, რომის კათოლიკური ეკლესია ერეტიკული არის. ლუთერანები ერეტიკოსები არიან, იმიტომ რომ იქ არის რამოდენიმე დოგმატი დამახინჯებული, ანუ იქ ესე ძირეულად არ არის ყველაფერი უარყოფილი, არამედ გარკვეული დოგმატები. არიანელები, ასევე მონოფიზიტები, ეს ერესი არის, ეს არ არის სექტა არანაირი. მაგრამ ეკლესიური საკრამენტალური ცხოვრება აქვთ ეკლესიური და გადმოცემაც აქვთ. აუ, გადმოცემა და მათი ეკლესიაში დაბრუნება უფრო ადვილია, რა თქმა უნდა. დროკ იქ არის კათოლიკური ეკლესიას ახასიათებს რაღაც სიახლეების დამატება, ხოლო რა ლუთერანობას ახასიათებს გამოკლება ბევრი რამის და რამოდენმე დამახინჯება. მამო, ეკლესია ყოველთვის სიფრთხილით უყურებდა სექტებს და გძნობდა მათ საშიშროებას, მაგრამ ეხლა ლაპარაკობენ რომ განსაკუთრებით საშიში არის აი ეგეთ იხმარება ტოტალიტარული სექტები. აი რა შემდგომარეობს ამ სექტების განსაკუთრებული საშიშროება და რას ნიშნავს ეს? მოგახსენებთ, თანამედროვე ეკლესიურ ცხოვრებაში შემოვიდა კიდევ სხვანაირი დაყოფა სექტებისა, ტოტალიტარული და არატოტალიტარული სექტები. ტოტალიტარულ სექტებად ითვლებიან ისინი, რომლებიც მთლიანად მართავენ ადამიანის ცხოვრებას. იქ შესული ადამიანი ექცევა მათი სრული ზეგავლენის სრული კონტროლის ქვეშ, აი ტოტალ ტოტალური კონტროლის ქვეშ ექცევა ადამიანი და არატოტალიტარული სექტები, მაგრამ ბაპტისტები, ეს სადაც ეს ფსიქოლოგიური მართვის მეთოდები არ არის პრაქტიკაში, ვთქვათ, ეს დანერგილი სარწმუნებლის სწავლა მოძღვრების დონეზე აყვანილი. რასელისტების ტოტალიტარული სექტა არის, მათ სახელმძღვანელოებში წერია მეთოდიკა ადამიანის ფსიქოლოგიური დამუშავებისა, არის ესეთი. ამო იქნება ასაკის უფრო დაწვლილებით შევჩერდეთ. აი რა ეგულისხება, აკონტროლებენ არამარტო რელიგიურ ცხოვრებას, არამარტო თქვათ სოფხედელობას, არამედ რა მუშაობას, ხო, ცხოვრების წესს ამუშავებენ და კიდე ადამიანის ეკონომიკურ ცხოვრებასაც და ყველაფერს. ადამიანის თითეული ცხოვრების თითეული მონაკვეთი მათი კონტროლის ქვეშ ექცევა. იწყებენ აქტიურად მონაწილეობას ადამიანის ცხოვრებაში, შემოდიან
განსხვავებით აი ეკლესიური ცხოვრებისას, სადაც ადამიანი შეუძლია მივიდეს ტაძარში, არ მივიდეს. კი, მოძღვარი ეტყვის, რომ ეს აუცილებელია სული ცხოვრების, მაგრამ არჩევანი შენია, შენ უნდა როგორც გნებავს, ისე უნდა იცხოვრო და შეცდომა შენია და გადარჩენა ჩენი არჩევანი, მაგრამ თავისუფლებას არ ართმევს. არ ართმევს და რაც შეეხება ტოტალიტარულ სექტებში, დაახლოებით აი როგორც აი ნეობოლშევიკური რაღაც მიმდინარეობა, სადაც უნდა ადამიანმა მომავალი კეთილდღეობისთვის აიძულოს თავი საზოგადოებას და შესწიროს თავისი ოჯახიდან ეს გარკვეული შემონა წასრები. კეთილს არუტოვებს, აი ამიტომაა ტოტალიტარული რა. კი, და კიდევ ხდება ადამიანის ფსიქოლოგიური მანიპულაცია. რა თქმა უნდა, სულ ამაღლებულ თემებზე საუბრით, რომ ეს აუცილებელია, ეს საჭიროა. მაგალითად, რასელისტებთან მისვლას უნისლისას ჯერეუნებიან ადამიანს, რომ თუ არ ირწმუნებს, რომ ღვთის სახელი, კონკრეტულად მამა ღმერთის სახელი, მათი გაგებით ესე არის, იეჰოვა, ის ვერ ცხონდება და შემდეგ, როდესაც ამას დააჯერებენ ადამიანს და ამაში ჩაიყოლებენ, შემდეგ უკვე დავალება ხდება მისთვის, რომ აუცილებელია, უნდა ქუჩა იაროს, თორე ვერ ცხონდება. და იქიდან ადამიანს უნდა თუ არ უნდა საათები უნდა ჩავაროს, ვიცი მე მქონია სექტანტებთან საუბარი და რასელისტებთან ამ შემთხვევაში და ან ყოფილ რასელისტებთანაც და ეს საკმაოდ ძიმე ვალდებულებებია, რომ უნდა კაც უნდა არ უნდა, უნდა საათის რაოდენობა მიიტანოს, მიიტანოს სია ვისთან იარა, ვისთან არ იარა. ესეთი ვალდებულებები. ეს გამუდმებული კონტროლი, გამუდმებული მსახურება სექტანტური, რომ ალბათ ესეც მოქმედებს, რომ ანუ აყოფითად მოქმედებს ხალხი ხდებიან ასოციალური და ეროვნული გზნობებიც რაღაც ეროვნულობის გზნობებზე ლაპარაკი ზედმეტია, ამიტომ თვითონ სექტებისთვის დამახასიათებელი ანტიეროვნული ქადაგებები, მათ არასწორეთ ესმით ბიბლიური სწავლება. ბიბლია რა თქმა უნდა ასწავლის, რომ რელიგია ნებისმიერ ეროვნებაზე მაღლა დგას, მაგრამ ეროვნება ღვთისგან მოდის და ღმერთს ნებავს, რომ ერები არსებობდნენ და ერის წინააღმდეგ მებრძოლი, რა თქმა უნდა ღვთის წინააღმდეგ მებრძოლია და მათთან კი ესეა გაგებული, რომ სამშობლო არ უნდა უყვარდეს ადამიანს. ანუ პატრიოტიზმი მათთვის ღვთისდასაგმობი გზნობა არის და ყოველმხრივ ცდილობენ, რომ თავიანთ მიმდევრებში ეს პატრიოტიზმი არ ღმავდებოდეს, თუმდაც საჯარო სამსახურსაც უგზალავენ მიმდევრებს. იგივე ბაპტისტსაც არ აკუფლება თუ შევა სამსახურში ესეთ როგორ ვთქვა. და სოციალური ხდებები, ყოველთვის იზოლაციას ეძებენ, ხო ესე? ადამიანებს უყურებენ, აი ხო კანდიდატს მათი სექტის წევრისა თუ არა და რაღაც არ აქვს ინტერესი. სოციალური ინტერესები არ აქვს რა. ესეა, სამია ვარდენ ან კანდიდატია ადამიანი და ხდება რეგულარული დამუშავება ნათესავისა, გამოყენება ნათესაური კავშირებისა, რომ თავს მოაქვენ როგორმე მიიყვანონ, თუ ეს ადამიანი მასთან როგორ თქვა ძალიან ესე რბილად იქცევა თუ არა პრინციპულად, ხოლო თუ პრინციპულად დაუხდა და ზოგი სამწუხაროდ უხეშობაც გამოიყენოს, მაშინ უკვე რაღაც მტრად უყურებენ, ესე იკვეთავენ ამ ნათესავს და არსებობს მესამე შემთხვევა, როცა არანაირი ინტერესი არ აქვს ადამიანთან, თუ მცოდნე არის სარწმუნებრივი სწავლა-მოძღვრება. აი მცოდნესთან, როცა ქრისტიანულ მოძღვრებაში განსწავლულ შეხვდებიან, ისინი მკვეთრად კარგავენ ყოველგვარ ინტერესს საუბრისა და ამბობენ, რომ ჩვენ გვეჩქარება გვაბადეთ მიდიოთ. აი мама, პრესაში რეგულარულად არის, თქვა, აი ინფორმაცია, ზოგიერთ ტოტალური ესე სექტები აწყობენ რიტუალურ თვითკვლელობებს, აი ესე აი ეს ყოველთვის ესე იყო, თუ აი ამ ბოლო დრო ეს უკავშირდება აი ტოტალიტარულ სექტებს თუ სხვაგანაც იყო ესე ჯგუფური თვითკვლელობები, რომელიც აი სიმათე თქვა ამ სექტანტობის უკან დგას უკეთ უძალა, რამდენად აცნობიერებენ ისინი ეს საკესაკითხია, ხელმძღვანელობა მათი ალბათ აცნობიერებს გარკვეულწილად რა ძალა დგას ამის უკან და მათთვის ეს კომერციულ კულტადათ არის გადაქცეული, რომ შემოსავალის წყარო და რაღაც სახელის წყარო და ბევრი ვინც გულწრფელად ირწმუნებს ამ სექტას და მთელ თავის ამ რელიგიურ მონდომებას სექტაში შესვლის ერთ-ერთი მიზეზი ესეც არის, რომ ღმერთი სწრაფო აქვთ, მაგრამ გარკვეული ანგარებითი ფონიც არის, რა თქმა უნდა, და გაუნათლებლობითი ფონი, რაღაც ურჩობის ამპარტავნების ფონი და მოექცევა ხოლმე სექტაში და ასეთი ადამიანი, რომ გულწრფელად რო დაიჯერებს სექტანტურ მიმდინარეობას, იწამლება და ათასგვარი გაუკომართებული აზრები შეიძლება მოვიდეს მასთან და ამავე დროს საზოგადოებასთან გაუცხოებაში რომ მოექცევა, დღეობას უარყოფს, ნათესავებს დაკარგავს, დაუპირისპირდება თავისი თავმოხვევით, შემდეგ იქ სექტანტებთან თლათ დაუშვათ ვერ ააწყებს ურთიერთობებს, დაკარგავს თავის თავს, თავის მეს და იგზნობს, რომ ხაპანგშია, მაგრამ თავის თავს არ უნდა რომ გამოუტყდეს და ბოლოს ეს აპათია, სასოწარკვეთილება მოდის მასთან და ზოგი იკლავს.
Magat snobili aro raselistebtan ikeb. Marto tsa eseti sasarkvebis gamo ari kaiklaven ai ragats gupuri khanelude akhan kveqnis akhsas tuselodebian. An ragats miemgzavrobias ragats astralul sutseshe da stra. Ai mamo tken tkvit rom ai sektantebs akhas akhasiatebs es gventisaken strafa. Kho arsebo ai religiuri snobit dajildebulia da ai suks adamians aks mitrekileba tkat khatrobisake zoks musikisake. Ai zogerti adamian laparakos ro es zogerti adamians ai gznobeloba religiuri gznobeloba amakhlebuli aks ibatibas eti adamiani ai sektebi artven khshirat eklesias asati ai religiuri gznobelobis maghali religiuri gznobelobis kone khalks romelis ai esetsa eteti ai zalen uarqopti aspekti sektebisa აი ჩვენ შევეხეთ რა ფსიქოლოგიურ ასპექტებს. აი ალბათ ერთ-ერთი ყველაზე ფუნდამენტური სხვაობა ერეტიკოსსა და სექტას შორის ალბათ ეს ფსიქოლოგიური პოზიცია. ერეტიკოსი უფრო დოქტრინალური შეცდომაა, მაშინაც სექტანტი გულისხმობს უფრო ფსიქოლოგიურ პოზიციას, ფსიქოლოგიურ ტიპაჟს. ჩვენ შეიძლება ვთქვათ, რომ აი ერეტიკოსი არის ადამიანი, რომელსაც არასწორი სწავლება აქვს ღმერთის ან ეკლესიის ღმერთის სამების შესახებ. ეს წმინდად გნოსეოლოგიური პრობლემაა, ცოდნისმიერი პრობლემა. მაგრამ სექტანტები მარტო ამ შეცდომით არ ამოიწურებიან, ჩვენს მე მგონი მესე ფიქრობ შეიძლება ვწდებოდე, უფრო საქმე გვაქვს უფრო ფსიქოლოგიურ ფენომენთან. აი რას გულისხმობ? ჩემი გამოცდილება ძალიან მწირია, ხა თქვენსავით გამოცდილება არ მაქვს სექტანტებთან ურთიერთობისა, მაგრამ ყოველთვის ვთებოდა შთაბეჭდება, რომ აი უმთავრესი მომენტი ამ სექტანტებისათვის ეს არის მათი გამორჩეულობის, ექსკლუზივიზმის გრძნობა, რომ ისინი ქმნიან ჯგუფს, რაღაცნაირად გამორჩეულს, ელიტარულს. მხოლოდ მათ აქვს ჭეშმარიტება და სხვებს უყურებენ თითქოს ზემოდან. თქვენ არ ქონიათ ესეთ შეგრძნება? ტოტალიტარულ სექტებში ეს განსაკუთრებულად არის ჩანს, ნიშანდობლივია ეს მათთვის. და მე დავაბრალებდი იმას, რომ ძირეულად რო უარყოფეს 60-ის გადმოცემას, ესე რადიკალიზმი, ფანატიზმის დონემდეა მონობა სექტის ხელმძღვანელობის ან სექტის მართველი კორპორაციის მიმართ, ეს მითომ თვითგადარჩენის ინსტინქტზე манипуლირებენ და ესე ვთქვათ, სრულიად ფიტავენ ადამიანს, ამონებენ, იმორჩილებენ რაღაც ამაღლებული იდეალებისადმი მითომ მიმდევრობით. ეს ელიტიზმი უშლის ხელს. ასე სიჯუტეს როავლენ. აი საბჭოებთან კონტაქტში ვერ შედიხარ ამ ხალხთან, იმიტომ რომ აი ზემოდან გიყურებენ რატომღაც. აი ენანებად აი ამ უპირატესობის დაკარგვა. აქ ნაწილობრივ ესეც არის, ნაწილობრივ არის. მე მაინც ფიქრობ, რომ მათ ეშინიათ, რომ გამოტყდნენ, რომ ცდებიან, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ჩადეს. ადამიანს აქვს უნარი ჭეშმარიტებისთვის თავი დადოს, მაგრამ ეს თავდადება სიყვარულით ხდება, ეს თავდადება თავდაბლობით ხდება, ეს არ ხდება ვიღაცისადმი მონობით. ეს არის ღვთისადმი და ღვთისადმი მორჩილობა და ღმერთის სიყვარულია და ამ დროს ადამიანი უფრო მაღლდება და თავისუფლებას იძენს, როცა უფლისადმი თავს წირავს და აქ ადამიანი დიქტატში ექცევა, ტირანიის ქვეშ ექცევა და თან არ უნდა რომ გამოტყდეს ამაში და ეს არის ძალიან დიდი ამპატავნება და ხელმოწერა აქ არის იმ სულის ამპატავნების სულისა, ვინც არის პირველი ამპატავნის სულის мама და აი მათი ზეგავლენის ქვეშა და მეორე ამასაც მოყვება, ეს არის შიგა და შიგ ესეთი მძიმე პრობლემების გამოვლენის დროს თვითკვლელობის აზრები რო ჩდება მათთან. ეს არის ძალიან მძიმე კონფლიქტები, აგრესიულობაც, ფარული, რომელიც მათხოვენ, რომ გარიგულად ჩვიდი იყვნენ, მაგრამ როგორც კი შეხვდებიან ისეთ რამეს, რასაც ვერ იტევენ, რაც მათ აღემატებათ, აგრესიულობა მოსდით, იმიტომ რომ ან უნდა დაუთმონ, მიიღონ უფალი, ან კიდე უნდა ჯვარსაცვან და სამწუხაროდ ეს მათთვის ფანატიზმში გადადის. აი მამო, რა არის? რატომ ხდება ხოლმე? აი ადამიანები ძალიან ბევრ და საერთოდ სპეციალისტები ძალიან ბევრ ფაქტორებს ასახელებენ, რომლებიც ხელს უწყობს ადამიანების სექტებში სექტების გამრავლებას. ეხა ასე ესეთი ფრაზა, რომ სექტანტების სიძლიერე ეს ეკლესიის სისუსტეა რაღაც აზრით. აი საერთოდ ძალიან ზოგადი ფორმულა, მაგრამ აი სხვა ფაქტორები რა, რა სოციალური თქვა, პოლიტიკური ან ეკონომიური, რა რომელი ფაქტორები რომელს განსაკუთრებულად უბიძგებს ადამიანებს სექტებისკენ? მოციქულმა პავლემ თქვა, რომ თქვენ შორის განწვალებები იქნება, რათა რჩეული გამოჩნდნენ. ნეტარი ავგუსტინემ თქვა, რომ ეს უშვებს უფალი ერეტიკოსების არსებობას, მათ შორის რა თქმა უნდა სექტანტების, ციგულის სექტანტების არსებობას.
და მესამე რაც ასევე პავლე მოციქულს აღნათქვამ, თქვენ შორისაც აღდგებიან გელნი მძიმენიო თვითონ ეკლესიაში და ფარას დააბკოლებენო. აქ იგულისხმება, რომ ისინი ერეტიკოსები, რომლებიც მე ეკლესიიდან განიკვეთენ და რა თქმა უნდა, ნაწილობრივ ჩვენზეც უნდა ავიღოთ პასუხისგებლობა, იმიტომ რომ სადაც არის ცოდნა, იქ უცოდინარობა ვერ პარპარშობს. ჩვენ სოციალურ გაჭირებაში მყოფ ადამიანებისთვის აქ ზოგჯერ, რომლებიც რელიგიურად განათლებულები არ არიან, ასოცირდება ხოლმე რაღაც ამ გაუსაძლის მდგომარეობიდან, გამოსვლას და რაღაც კეთილ მომავალთან, სამწუხაროდ ხდება, როგორ ვთქვათ, სულის გაყიდვა, რომ არის ეს ქრისტიანული მართლმადიდებლობა, რომის შესახებაც მას გაუგია, მაგრამ არის ის ეს სიღრმეები, რასთან არის. ეკლესიის სწავლების გაცნობის გარეშე პირდაპირ უკავშირდებიან სექტატებს, რადგან გონიათ, რომ თავარია ღმერთია, როგორც აი არის ჩვენ ცნობილია ესეთი სიმღერა, რომ თავარია კაცი იყავ კაცურიო და სადაც გინდა ილოცეო და თუ ეს იქ ლოცვა მე ეკონომიურ შესაძლებლობებს გაუმჯობესებს, თუ ესეთიც არიან, მაშინ შედიან ხოლმე იქ. თუმცა იყო ხალხი, რომელიც ეგეთებსაც ვიცნობ, რომლებიც სექტაში შევიდა, იმიტომ რომ ეკლესია მაშინ დევნილობაში იყო და ბევრგან არ მიუწვდებოდა მდემსახურებს ხელი, რომ ეკადაგა და პირველი, ვინც მათთან მივიდნენ, ესენი სექტანტები იყო. მაგრამ ასეთი ადამიანები, რომლებიც მხოლოდ რელიგიური წყურვილის გამო შევიდნენ და არავითარ მოგებას არ ეძებდნენ, ანდა კიდევ ამ მოგება მათთვის მეორე ხარისხოვანი იყო, ესეთი ადამიანები ადრე თუ გვიან ტოვებენ სექტას და მოდიან ეკლესიამდე. ისეთ იწერება, რომ ეს სექტები საშიშია ძალიან, აი ფსიქოლოგიური თვალსაზრისით, სოციალური თვალსაზრისით. აი საქართველოში რომელი სექტაა თქვენი აზრით ყველაზე საშიშია? აი ყველაზე ტოტალიტარული, ყველაზე საშიში, ყველაზე ყველა სექტა საშიშს ჩავთვლი, იმიტომ რომ საზოგადოების ეს არის როგორც აი ნელი ჩუმი ბომბი და სრაფი ბომბი, რო თქვა, და ყველა საშიში მაინც ტოტალიტარულები არიან. ეს სამ სექტას დავასახელებ. ეს პირველი, ეს არის რასელისტების სექტა, მეორე ეს არის, ეს იეჰოვას გულისხმობთ რა, ისინი თავიანთავს იეჰოვას მოწმეებს უწოდებენ და რასელი იყო, ვინც ეს მიმდინარეობა დაარსა. და ჩვენ სახელმწიფოებში ესეც გვაქვს, სახელმწიფოებში, რომ ეს არის რასელისტების სექტად მოიხსენიებთ, იმიტომ რომ ის სახელის თვითონ რასაც ამენ არ ამართებულია. შემდეგ ეს ახლად გააქტიურებული მორმონების სექტა, ან სახიპატო სექტა და მესამე ეს საინტოლოგების. მე მგონი აკრძალულია ბევრ ქვეყანაში. კი, არის მათზე აკრძალულები, მაგრამ მოქმედებენ ისინი როგორც ფსიქოლოგიური მანიპულაციის ძალიან ისე წინდაწეული ტექნიკაა. კურნების ქადაგებელი, მაგრამ სინამდვილეში არიან ძალიან საშინელი მანიპულაციის მომხდენი ადამიანზე, საიდანაც ტრავებით გამოდიან ადამიანები და მერე ცალკე ფსიქოლოგები ჭირდება იმათ ნორმალურ საზოგადოებრივ ცხოვრებაში ჩასართველად. ესენი მეცნიერების სახელით იმუშავებენ რა, მაგრამ ტექნიკა საინტოლოგები, კი, ეს არის ფსევდომეცნიერული მიმდინარეობა, რომელიც ამბობს მითხომ, რომ რელიგიასთან ესეთი მჭიდრო, ესეთი რელიგიური მიმდინარეობა არ არის თლათ, ესე აკრედიტებს. ანუ სინამდვილეში თავად სოფხედველური ხედვები აქვს, ისინი თვლიან, რომ ადამიანები არიან ეს რაღაც, ეს ღმერთის ნაწილები, ტიტანები არიან, რომლებსაც დაავიწყდა თითოეულ ადამიანში არის ტიტანი, რომელსაც დაავიწყდა თვითონ ვინარი და ეს ადამიანი უნდა გამოფხიზდეს, მიხვდეს, რომ იგი არის ეს ღმერთია თვითონ. და ხდება ამის ზებუნებრივი ძალების მატარებელი. კი, ზებუნებრივი ძალების მატარებელი, რაღაც ესე ფანტასტიკა, ეს მათი დამარსებელი ერთ-ერთი პიროვნ ფანტასტი იყო ხაბარდი და მან ეს მოიგონა ეს მიმდინარეობა როგორც რაღაცა ყო ბიზნეს წყარო, თქვა რომ ძალიან ძალიან ის რელიგია. ცხოვრობდა ფუფუნები, საკუთარი იახტები ჰქონდა და და ამასთან ერთად როგორც ჩანს სპეცსამსახურებმა გამოიყენეს ეს, იმიტომ რომ მანდ პრაქტიკაშია, რომ ჩანაწერი მოხდეს ადამიანის მიერ მთელი ცხოვრების აღიარებისა, ეს სინანულსთან ამას კავშირი არ აქვს, სინანული არის უფლის წინაშე აღიარება რწმენით და წუხილი ცოდების გამო, აქ კიდე არის მხოლოდ აღიარება, რაც მოხდა ადამიანში და ისიც არათურ წმენით უფლისადმი, არამედ აღიარება აღიარებისთვის. ყველაფერი უნდა აღიაროს, მითხომ გააცნობიოს ადამიანმა ეს და მითხომ ამით გათავისუფდება. მაგრამ გაცნობიერება შეიძლება პირიქით უფრო გაუღმაოს ადამიანს პრობლემები და უფრო დაამძიმოს. და გათავისუფლებას ვერ მიიღებს, თუ ეს არ არის შენდობა და სინანული საიდუმლო. ხომ რასელისტების სექტა ვახსენე, მათთან არის ეს პრაქტიკაში ადამიანის ეს ჯგუფური დამუშავება, ეგეც სიყვარულით ბომბარდირება,
ძალიან აქტიურად იწყებენ ადამიანის ცხოვრების ჩარევას, აკითხავენ სახლში, უტარებენ ლექციებს. შემდეგ თუ ადამიანი რაღაც შეეჭვება სამართლე, შეეჭვება იქ ორი მოდის ხუცესი, ჯვარედინი გამოკითხვით, დაკითხვით იწყებენ დამუშავებას. იქით თუ რამე დაარწმუნეს, მე იმაში რასი დაარწმუნეს, იმაზე დაყნობით ხდება სხვა რაღაცაში კიდევ დარწმუნება და ესე ალბათ. ეს ორონი რო დავიან, ყოველთვის ალბათ ეს უფრო ერთმანეთი რო შეამოწმონა რა, რამდენად აქტიურობა. ერთმანეთის შემოწმებაც არის და კიდევ არის ერთი მოწაფე. ანუ რეალობაში იყვნენ ყოველთვის ერთ ადამიანს უწელებ. ესეც არის და კიდევ ერთი მოწაფის რანგში არის იქ, ვინც უყურებს მეორე როგორ ესე ვთქვათ გადაბირებას ახდენს ადამიანისა. სახელმძღვანელობში უწერია კაცი თუ მეტყვის მეჩქარება, როგორ მაინც უნდა გააჩერო და შეაჩერო და მოახდინო მასე, რომ აქეთ წამოვიდეს. თუ გეტყვის, რომ მე უკვე ქრისტიანი ვარ, როგორ უნდა დაელაპარაკო, რომ მაინც ბროშურები შეაჩერო. ხომ ესე. და შემდეგ იქით თუ გეტყვის, რომ არ მაინტერესებს ქრისტიანობა, იქიდანაც წერია მაგალითად, რომ არ შეიძლება, რომ რამე არ მომხდარიყო მსოფლიოში, რამე განსაცდელიო, დადიო ხახმრავალ ადგილას დაჯექიო, მიუჯექი გვერდითო და დაიწყე იქიდან საუბარიო. მე რე გადადი ისე ამ თემაზე. აი მამაოც დაპარაკობენ, რომ აი თქვათ სხვადასხვა სექტები იყედებენ აი მონურ შრომას, კოლექტიურ შრომას მიყავთ სადღაც და ამუშავებენ თავიანთი აი საქმე ქონება აქვს ეგ ამუშავე. აი ამით რომელი სექტები გამოიყოფა განსაკუთრებით რომელ ტოტალიტარული სექტები? აი მაინც უფრო რასელისტებს გამოყოფდი, მათ არის ქარხნები აქვთ, გამომცემლობები აქვთ, რომლებიც მილიონ და მილიარდიან ტირაჟი აქვთ ჟურნალების და ამ გამოცემლობებში უფასოდ მუშაობენ, მათ ეძლევათ მხოლოდ საჭმელი, საკვები და საცხოვრებელი. მეტი არაფერი და შექება რომ შენ ღმერთისთვის მუშაობ. ესეთი არის ეს, ესენი ამარაგებენ ამით ორგანიზაციას. ეს თითეული ეს ჟურნალი უკვე გაყიდულია, იმიტომ რომ ის ნაწილდება რასელისტებში, მას ყიდულობენ მიმდევრები. სიმონისტებსაც ესე აქვთ, არა, ეს ამოიყედებენ ესეთ მუშაობა. ამუშავებენ ძალიან ბევრს და ამავე დროს დოქტრინაცია მიდის განკანონში. კი, მონისტების სექტაც ეს ტოტალიტარული სექტა არის. ჩვენთან კონდათ მათ რამოდენიმე გამოსვლა, მაგრამ რამდენიც ვიცი, ესე არა ფეხი ვერ მოიკიდეს. აი რუსეთში ბევრი იყო ეს პერიოდი, ხო? მონისტები კი. აი мама, რომელი სექტაა, თქვათ, აი ძალიან აქტიური უცხოეთში, რომელიც არის აი დინამიური და ჩვენ ჩვენთან არ არის შემოსული. რა გითხრათ, ასეთი რომ აქტიური იყოს და ჩვენთან არ იყოს, ესეთი არ არის. ყველა ფაქტურად ჩვენთან შემოსულები არიან მოქმედ, მაგრამ არა ისე მძლავრად როგორც იქ. დასაყდენი ვერ ნახეს. ჩვენი ტრადიციები მომდინარეობს ქრისტიანული ტრადიციებიდან და ვინც ამ ტრადიციებს ერთგულობს, ის შეგნებულად თუ შეუგნებლად იმ ქრისტიანულ მოძღვრებას ერთგულობს და ამიტომ არის რომ ამ ტრადიციებს ებძვიან სექტანტები, იმიტომ რომ ამისი მოშლით ხდება უკვე ძირეულად კაცის ამოგდება ქრისტიანული სოფხედველობიდან. იმიტომ რომ ადამიანი უკვე ცალფეხი ამოვარდნილია, როცა არის ის ქრისტიანობა რა არის და ვის მსახურობს, ვის ადიდებს სამ ერთარსება სამპიროვან ღმერთს, მაგრამ როდესაც ტრადიციებს ერთგულობს იმ მიცვალებულთა ხსენებას, ერის, სამშობლოს სიყვარულს, ხო? ამით ერთგულობს იმ ქრისტიანულ შეხედულებებს, მიცვალებულებს იხსენებენ და როდესაც სიწმინდეებს თაყვანსცემენ, თუმცა არიციან რამხელ მასლა რა დიდებული რამეა ეს სიწმინდენი და წინაპრებს კასტისები. აზიური სექტები, აი ეს წარმოშობის, აი რაღაცა მისტიური ხასიათისა. ისინი მრავლდებიან ძალიან და შემოდიან რა, ეს ასაშიში მე მგონი და ჩვენთან არ არის, ხო? აი მაინც თუ ვიტყვით ესე ხლა აქტიურობდა უცხოეთში, აი სენრიკიო მაგალითად ცნობილია, ეს რუსეთში ცდილობდა, ჩვენთან ეგენი არ შემოსულა, მაგრამ თვითონ ინტერაქტის შემდეგ რაც იაპონიის მეტროში ჩაიდინეს, მათ რაღაც უფრო იაპონიის პოლიციამ და უშუალოდ სამსახურმა რაღაც ალაგმა ესე. Ну, შეიძლება ვთქვათ, ეს აი რა ვთქვათ, აზიური არიან ეს ჩვენი ოშო შემოსულია ჩვენთან. ეხლა მამა შეიძლება საქართველოს შეიძლება სამწუხარო ჩვენი დრო იწურება, ჩვენ არ შეგვიძლია ბოლომდე გავშალოთ ეს საქმე, შეუძლებელიც არ ნახევარ საათში ამ უზარმაზარ თემაზე ისაუბრო. აი რომელი სექტაა განსაკუთრებით დინამიური ვთქვათ, აი რა შეიძლება გაკეთდეს მათ წინააღმდეგ საქართველოში? რასელისტები აქტიურობენ ძალიან, როგორ ვთქვათ, ყოველგვარ მორალურ საზღურებს მიღმა აქტიურობენ. მარი შემთხვევები, როდესაც სახლებში შეიძლება ვთქვათ უვარდებოდნენ, რაზე მაქვს ნათქვამი, რომ რას გულისხმობ, რომ
მისულ ან სახლში და როდესაც უთქვიათ რომ არ გვაინტერესებს, იქით ავალდებულობდნენ მოსახლეობა დაგვიმტკიცეთ რომ ტყუანები და ვარ და წავალთ. ეს არის აშკარა ადამიანის უფლებების დარღვევები. Არავის აქვს უფლება გააჩეროს. პროზელიტიზმია რა, რომელიც აქვს. პროზელიტიზმი ეს იგულისხმება იძულებით, მანიპულაციით, ფსიქოლოგიური ზეწოლით ადამიანის საკუთარ საქმეს. კანონით უნდა იყოს წესით ეს აკრძალული, მაგალითად საფრანგეთში ნებისმიერი პოლიტიკური თუ რელიგიური ორგანიზაცია, რომელიც იყენებს ფსიქოლოგიური მანიპულაციის მეთოდებს, იწოდება სექტად. და იტალიაში ნამყოფი ვარ, მინახია სექტანტები როგორ ქადაგებდნენ ქუჩაში, თუ ამას ქადაგება ქვია, იდგნენ და ჟურნალები ჰქონდათ გაშლილი. იგივე რაღაც. ამას სახელმწიფო კძალავს ერევა. კძალავს, იქ არა აქვს უფლება ვინმე გააჩეროს ქუჩაში. მაგრამ მაინც აი სახელმწიფოსი კანონის მოქმედებით არაეფექტური იქნება, უფრო ეს ხუთი სიტყვის ქადაგება არის ყველაზე ეფექტური ამ ხრივ რა, აი ეკლესიის აქტიურობა. ეს კანონის აკრძალვა, ეს უბრალოდ დრამატებითი ზომა, რომ არავინ არ გაბედოს ადამიანზე ფსიქოლოგიური ზეგავლენა, არავის აქვს ადამიანის მანიპულაციის უფლება. ეს არის არსებობს აკრძალვა ფსიქოლოგიურ ზეწოლაზე, ფიზიკურ ზეწოლაზე, ასეთივე აკრძალვა უნდა იყოს ფსიქოლოგიურ ზეწოლის შემთხვევაში. ხოლო მაინ ძირითადი ეს ეკლესიაზე ნაწილდება ეს ვალდებულობა, რომ ჩვენ ღვთის სიტყვა აქტიურად უნდა ვიქადაგოთ და გარკვეული პასუხისგებლობა იმაზე, რომ ვერ მივაწვდინეთ ვინმე ხმა და მას დავასრო სექტანტმა, ჩვენ თავზე ავიღოთ. თუმცა ღმერთი მოწყალია და ის, ვინც უფლისადმი იმედით არის, ან უფრო ზუსტად თქვათ, გუცფელად ღმერთის ძებნაში წავიდა და ამის გამო ღმერთის ძებნით ესე იგი ეკლესიამდე ვერ მოვიდა და სექტანტმა დაგვასრო და მივიდა მასთან და სექტაში, ის მაინც მოვა. ის მოვა, ის დაინახავს. ეგ არის ერთი შემთხვევა, მრავალი შემთხვევა ამის. ხო. თავი აი აქ უკვე მნიშვნელოვანია როგორ მივიღებ ჩვენ მას. აი ამ ოპტიმისტურ ნოტაზე დავასრულოთ ჩვენი საუბარი. ძვირფასო ტელემაყურებლებო, შეგახსენეთ, რომ ჩვენი სტუმარი გახდათ დეკანოზი იაკობ ჩიჩილიძე. მადლობა ყურადღებისათვის, მომავალ შეხვედრაზე.